მოგესალმებით, მე ვარ ნანუკა პაპუაშვილი, 17 წლის. წელს ვამთავრებ სკოლას და მინდა წარმატებული იურისტი გავხდე. მე ბავშვობიდან ღერი და დავამთავრე მუსიკალური სკოლა. ვუკრავ ფორტეპიანოზე. ჩემი ერთი ჩვეულებრივი დღე იწყება ქაოსურად და მთავრდება ქაოსურად, რადგან დავდივარ რეპეტიტორებთან და ძალიან გადატვირთული განრიგი მაქვს. პროექტში მონაწილეობის მიღება მირჩია მალხაზ მელქუაშვილმა, მასანკანის გუნდის კაპიტანმა, რისთვისაც მადლობა მას. ამ პროექტში მონაწილეობით მინდა გამოცდილება მივიღო და შევიძინო ახალი მეგობრები. Yeah.